დღეს ჩოღატაურის მუნიციპალიტეტის ფარცხმის თემის მოსახლეობამ აქცია გამართა. აქციის მონაწილეთა მოთხოვნა სოფლის გაზიფიცირების დასრულება იყო. აქციას მუნიციპალიტეტის გამგებელი ირაკლი კუჭავა, ფარცხმის მაჟორიტარი დეპუტატი მალხაზ შხიკვაძე და სოფლის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მუნიციპალიტეტის გამგებელმა აქციის მონაწილეებს ის პროექტები შეახსენა, რაც 2012 წლის შემდეგ ფარცხმის თემში განხორციელდა. ჩემ ჭუხელი გახა ცნობილი შეფერა შორესურული ჰქონდათ დაგეგმილი მაქრა წარმომადგენელთან, იმიტომ რომ სოფელში ახალი სუდი შემოვიდა საქმით და მოგესენებათ და გაფული მოვიდა და იწყება სოფლის დახმარების პროგრამის განხილვა. ანუ ჩვენ უფრო ცლად, უფრო დაგეგმილი იქნება შეფერა უვალდა ელგამები მივალ თალია, მაგრამ გრაფიკში სადაც დავითენ სოფლებში ნიშნები რომ ძირითადად რა სოფელში მივიდნენ თორემ და ჩემი კოლეგები მივიდნენ. აი ამ სოფლის საერთო კრებებზე მოხდება ბევრი გადაწყვეტილებების და რეკომენდაციების მიცემა თქვენი მხრიდან გამგებლისადმი. მოსასტელები ის გაკეთება ეს დახვთა და პროექტებული მზარდა მოსასტელებს შენებლობა დახორციელებულა 2014-ში წისქვილის შედენა. წისქვილი ხო ფუნქციონირებს? Да, მერე შეესყიდოთ განხორციელებია თქვა რომელი უგლის მოთხოვნა იყო წყლის მილები შეძენა 1000 ლარია 1034 ლარია 55 ხარ შუა ფარსმაში ხო ახალგაზრდული ცენტრის შენებლობის დასრულება ანუ 50 ლარი და ასე შუა ფარსმაში გადაგანაცემის მოწყობა 9000 ლარი ეგეთ კი ჩვენ მოსაზრება და არა ვარ სტაციით მიკიმოკიბულად ოდესმეულა პარაკია და ვერც გავცემთ და პირდაპირ ისი შესრულების პერსპექტივას ვეხეთ ახალგაზრდასთან ერთად არა მხოლოდ ფარცხმისთვის. იმ სოფლებისთვის. და ფარცხმა ერთ-ერთია ხო, ორივე ფარცხმა, ჩვენ ფარცხმა, რომლებიც არის ნახევრად გაზიფიცირებული, ჩვენი მიდგომარე ასეთი რომ სანამ დაიწყება ახალი მაგისტრალების შეყვანა სოფლებში, დასრულდეს ნახევრად გაზიფიცირებული სოფლები. ეს ეხება თქვენ თემს, ეს ეხება ორაბილეჟურს, ხიდის თავს მესამედიც არ არის გაზიფიცირებული, ეს ეხება ელკეთს. იბადონ იანეულს. აი ამ თემებს. აქციის მონაწილეები არსებული პრობლემების გადასაწყვეტად სოფლის მაჟორიტარ დეპუტატს სოკარის წარმომადგენლებთან დაკავშირებას თხოვდნენ. ჩვენ გვინდა თუ არის ამის შესაძლებლობა, აი იმ ხალხს ვინც ამ გასთან არის დაკავშირებული, აი თქვენთან ერთად ჩვენ რო შევხვდეთ, ანუ თქვენ რო გვიშვამდგომოთ ჩვენ და ერთად რო დაველაპარაკოთ ჩვენ. აი ეს რო გავაკეთე, არ გვიდა ხელწერილები. ხელწერილების გარეშე პირადად რო დაველაპარაკოთ, ანუ ჩამოვიყონო რომელი სამის შესაძლებლობა ჩვენ. ეხლა უნდა რას ვთქვი, ვიდეორები იქნება, სოკარი და უნდა გავიგოთ რა გეგმა აქვს ფარცხა. რასაგებია? დავიგო ჯერ, რასაგებია? მოხო, იქნება რაღაცა დაიწმეულა, რაღაცა და არ დაჭიდა ზედმე. გავიგო სიმენი და წეს, შაშა და იქნება სხვა. აი ჩვენ გაჩერებულია. ამის მერე ყველა გზა უნდა მოძებნოთ, გაკეთდეს ეს გაზი. წყალი და გაცილებით მეტი რაღაცა. განსაკუთრებით თქვენ უნდა მოინდომოთ ეს განსაკუთრებით. დეპუტატები და მე გიზარები. ჩვენ სახელი შემახსენებით. მე გიზარები. მე და მონდომება არც ამ კაცაკია და არც